და ორი ნომრით ტაირელ კორბინი. ასეთია მეგას ხუთეული. მეგა გადავიდა შეტევაზე, მაისურაძეა ბურთით. კორბინი კაპანაძე, ტყორცნა კაპანაძე მარი. მეგა იწყებს შეტევას. კორბინი ის არის პირველ ძირითადად დამთამაშებლის ფუნქციას ის ასრულებს. კარგი გადაცემა ფარქვეშ და ქუთაისელთა შეტევა კორსანტია ფარქვეშ. ტყორცნა ვერ ჩააგდო. კაპანაძე ეუფლება ბურთს და სწრაფი შეტევა პერიმეტრიდან სამქულიანი გაუშვა. სამი. პირველი მეოთხედის დამთავრებამდე კორბინი, ფალიგანი. კარგი გადაცემა ფარქვეშ და მას ფალიგანი ეთამაშება. ფლეჩერმა მეორე პერსონალური მიიღო კორბინის საჯარიმოს ხაზზე. ტყორცნა პირველი ჩააგდო, შევიდა კარგად ტყორცნა და ჩააგდო ორი ქულა ჯიმი ჰენსონი. კორბინმა კარგად ითამაშა, მოფარა გუნდი ქუთაისს. ის ჰენსონს დაუდგა პირადად. მეგას ერთ-ერთ აქტიურ კალათბურთელს და მას იჭერს პერსონალურად კორბინის სამიანი პერიმეტრიდან და ჩააგდო. სოსელია, გორგოძე და კარგა გორგოძემ ბურთი. მეგას შეტევა. კორბინის სამქულიანი გაუშვა, ჩააგდო. ჩააგდო სამქულიანი და ერთ დამატებით საჯარიმოსაც შეასრულებს. ტაილერ კორბინი ბურთი ჩაიტანა. 50-38. მეორე ნახევრის ბოლო წუთი დაიწყო. 12 გულაა ქუთაისელთა სხვაობა, კარგად შევიდა კორბინი იყო ეს და ორი მეგა შეტევა გრძელდება. კორბინი სამიანი გაუშვა, ჩააგდო. ქუთაისელთა შეტევა დაკარგეს კორბინი მარტო ფარქვეშ ტყორცნა ვერ ჩააგდო. გრძელიძემ ჩამოუსვა ორი ნომრით მოთამაშე ტაილერ კორბინი, ის პირველ ნახევარში საკმაოდ აქტიური იყო, მას მიხავდა თამაში, ისე ანაწილებდა ბურთებს, ჩააგდო. ამჯერად არაზუსტი იყო ფლეჩერის ტყორცნა. კარგი გადაცემა აკუცე და 73-54. დაუფარა ფალიგანმა და მეგას მორიგი შეტევა იწყება. კორბინი აკუცე გადაცემა კობახიძე, მეგა შეტევა ფალიგანი. ფალიგანი აკუნთი ეს კორბინი ტყორცნა, ტაილერ კორბინი 91-70. კორბინი სამიანი, ზუსტია კორბინი. არის მატჩის დამთავრებამდე გორგოძე სამიანი ვერ ჩააგდო. კორბინი მეგა შეტევა შევიდა კარგად, ტყორცნა ვერ ჩააგდო. ტაილერ კორბინი შეასრულებს ორ საჯარიმოს. პირველი გამოიყენა ტაილერ კორბინი 91-75. 16 ქულა ანგარიშის სხვაობა, წუთი და 21 წამი მატჩის ბოლომდე. ქუთაისელთა შეტევა დაკარგეს ქუთაისელებმა ბურთი, კორბინი კვლავ შეტევაში. ორ საჯარიმოს შეასრულებს ტაილერ კორბინი. ტყორცნა პირველი ჩააგდო 91-76 მეგას კალათბურთელებმა გრძელი ტყორცნა არაზუსტია. 30 წამია მატჩის დამთავრებამდე კორბინი შევიდა ჩააგდო 93-78.